უგონარი ამბები ხდება, მგონი გაგრძელება არის იმ ყველაფრის, რაც გასულ თვეში დაიწყო. ფაქტობრივად ქუჩაში მოაწყვეს ბანდიტური ჩასაფრება და რავი, აი დაკავებული არ ხარ ადამიანი, მაგრამ მაინც გადაადგილების უფლებას არ გაძლევენ და რაღაც მთელი ეს პროცესი იყო, მერე რაღაც თანდევი ძალადობა, რაღაც შეურაცხყოფა, ამ რამდენიმე ეტაპი იყო ხო თქვენზე შეურაცხყოფა და ბატონო? რამდენიმე ეტაპად მოხდა ხო თქვენზე, ანუ ფიზიკური ანგარიშწორება? დიახ, რამდენიმე ეტაპად მოხდა და ფაქტობრივად, ანუ რეჟიმი არის პიკზე მიყენებული და ეხლა ავლენს რაღაც როგორც კუთხეში მიმწოდეული რაღაც ხეც, რაღაც ველური არსება თავის იმას ბოროტ სახეს რა. და მგონი არაფერი არ არის გასაკვირი და რავი, არც გვეშინია, ვერც გაგვაკვირვებენ, ვერც გაგვაჩერებენ, ვიბრძოლებთ ბოლომდე, მანამ სანამ რეჟიმი არ გატკდება და ეს მანკიერი სისტემა არ ჩამოიშლება, არ გაიმარჯვებს სამართალი და არ გაიმარჯვებს ადამიანის უფლებები. კი ბატონო, მადლობა.